ვიმეორებ ჩემ თავს ყოველდღე თავიდან, რომ მაინც ვიზავ ჩემსას, მე ჩემსას გავიტან. ჯერ ვიმეორებ ჩემ თავს ყოველდღე თავიდან, რომ თუ დავაპირებ ჩემსას, დედას მოუთხრა მსოფლიოს ვეტყვი ჩემსას ყოველდღე თავიდან, რომ მაინც ვიზავ ჩემსას, მე ჩემსას გავიტან. მსოფლიოს ვეტყვი ჩემსას ყოველდღე თავიდან, რომ თუ დავაპირებ ჩემსას, დედას მოუთხრა. წარმოადგენ ჰიპ-ჰოპს ქართულ ენაზე, ანუ სცენაზე დგას ჯადოქარი MC, რომელიც გთავაზობ სიტყვებით ფოკუსებს აბრაკადაბრა და უცებ ნაბოზარი ვერსი. მოკითხვა ჩემ ხალხს, რომელიც ნერგავს მშვიდობას ერთგვარს, თუ უნდათ ბევრ პლანს, ხალხი ვინც მე მგავს და მე ვგავარბად ჩვენ ვართ ყველგან, წლებია ერთ ასე ვდგავართ და ფინიშამდეც გავალთ. მე ვარ ვინც ბოლომდე იბრძვის, ეს მინიმუმ ყველა მიცის, ჩემზე ვინც კი რამე იცის, ვისაც სურს ნერვს არ ხელს გვიშლიდეს მაინც ვდებ ტრეკს ვტყნევს ქრის შვილებს, რომ არ ვჩერდები რკინის მაქვს უკვე ნერვები ხან ისეთ რამეს ვიგებ ჩემზე კაცი გამღლევდნენ არ ავიხდინო ყველა სურვილი გქონდეთ იმედები თორე საწყალი ჩემი ჰეითერები ბერე დავასხვებიან ეს ყლეები მანამდე ერი ჩაიჯვავს სანამ ქართველი ქართველს გაუჩალიჩებს რა ჭირს ხალხს რატო ვერ გაიგეთ ისეც ყველა სხვა ხატი ვართ და იქნება რო დაფიქრდეთ ერთმანეთის დაჭრისას. თორე მე ყლეზეც ბანტი მე ისევ დავჭრი ფაქტს ორივე ხელზე ბლანტი და ისევ გამთრიფავს და ისევ ვიზავ იმას რაც მიყვარს რაც არ გამომდის თავს ვანებებ თვალს ვადევნებ სხვისას დედის არა ვიცი არც ერთი კოლეგის ეს მე ხო მაინც კარგად ვიცი რისი გავლა მოელიცა დედა მოთხნოლობას სადაც აწყობებს იკლავენ შრომაშივე ხალხი თავს და რას აპიარებს მედია რასაც გვეუბნებიან მარტო კლეობები აქ სრული საგიჟეთია პროფილში კვლავ LGBT ქაჯებო.